Vedere që është ardhur më të pak më shkëlqej, më të janë të gjithë. David Zakaria kanë საკუთრებულ დავალებას საკითხებში აფხაზეთის მინისტრის აპარატის უფროსს. David Zakaria kanë საკუთრებულ დავალებას საკითხებში აფხაზეთის მინისტრის აპარატის უფროსს. მოგესალმებით. მიგესალმებით Prime Times მაყურებელს. Megahlovat, când s-a putut avea să gătești, a fost un ministru să apară sub postul David Zakaria. Mize zimi s-a tu ratovat, ci un studiu și s-a ris a fost în tavroba și în dinare. Masă obrăvi, când tavi suprebebi. A fost în tavrobi să calcăuli structure. Arian liquidații procesi. Liquidația și ea. Finanța sa ministru. Abkhazetis ekonomikis saministro da reorganizatsia dasrulda chandatsvis saministroshi. Saubari iqo imasdan dakavshirebit rom chvenma oponentebma isaubres rom es ari sazogadoebis dakveta. Sazogadoebis dakvetet khortsieldeba reorganizatsiis protsesi da likvidatsiis protsesi. Minda vtkva rom optimizatsiis protses rogos aseti chven ar vetsinamdegeb. Erikit momkhrevart imisa rom abkhazetis strukturebshi chatardes optimizatsiis protsesi. Tavaria da dzirdadi aktsenti unda gaqedes imaze tu ras isakhavs miznat es optimizatsia da ra formebit chatardeba optimizatsia. Ra kriteriumebs daiqnoba is. Dzirdadi chveni ase vtkat tsinamdegoba aris soret am saketqshi rom optimizatsia da likvidatsiis protsesi mimdinareobs ara cherovnat. Chven movitskhovt imas rom აფხაზეთის მთავრობაში ზოგადად დამკვიდრდეს უფრო მაღალი პრინციპები ის რაც საქართველოსში და დემოკრატიულ საზოგადოებაში არის მიღებული ჩვენ მოვითხოვთ რომ ღია საზოგადოებისათვის დემოკრატიული საზოგადოებისათვის საზოგადოება რომელიც ესწრაფის ზოგადად დემოკრატიზაციის პროცესის განვითარებას დამკვიდრდეს უფრო მაღალი სტანდარტები ამჟამად ჩანაცვის სფეროში განხორციელებული ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაციის შედეგად განთავისუფლებულია 10-მდე თანამშრომელი. Მე მინდა გითხრათ რომ აქაც ჩვენ საუბრობთ 10 თანამშრომელზე, თქვენ ზუსტად უნდა იცოდეთ რომ უწყებები ძირითადად არის დაკომპლექტებული დაახლოებით 30 საშტატო ერთეულით. ოპტიმიზაცია რომელიც აიყო დაანონსებული ოპტიმიზაციის შედეგად ძირითადად განთავისუფლეს საშუალო და დაბალი რგოლის თანამშრომლები. ამჟამად ჯანდაცვის აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროში არის 4 მინისტრის მოადგილე. 4 მინისტრის მოადგილე. ჩემთვის ძალიან გაუგებარია რა საჭირო 30 საშტატო ერთეულში 4 მინისტრის მოადგილე. ეს იყო საზოგადოების დაკვეთა? მე ვფიქრობ ნამდვილად ეს არ ყოფილა საზოგადოების დაკვეთა. მინდა გითხრათ რომ 1 მინისტრის მოადგილის ხელფასში შესაძლებელია სავსებით 3 საშუალო რგოლის თანამშრომლების დაკმაყოფილება. ჩემი აზრით სულიად ნათელია თუ რატო ხდება მოვლენების ასეთი განვითარება. რაც შეეხება ლიკვიდაციის პროცესს, ჩემი აზრით სულიად უპრეცედენტოა საუბარი ფინანსთა სამინისტროს ლიკვიდაციაზე. სანამ ვინმე სმენია ფინანსთა სამინისტროს ლიკვიდაციაზე? მაშინ როდესაც არავითარი აუცილებლობა ამისა არ იყო. საუბრობენ რომ ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ოპტიმიზაცია საჭირო და მართი გაერთიანება. კი ბატონო, სამშობლოში შესაძლებელი იყო რომ მომხდარიყო ფინანსთა სამინისტროს რეორგანიზაცია და ეკონომიკის სამინისტროს მასთან შერწყმა. მაგრამ ფინანსთა სამინისტროს ლიკვიდაცია, ჩემი აზრით, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი რაღაცაა და აბსოლუტურად სტრუქტურულად გაუმართლებელი. რა შეეხება განსაკუთრებულ დავალებას საკითხებში მინისტრის აპარატის ლიკვიდაციას, მინდა გითხრათ, რომ ლიკვიდაციის საფუძველი შესაძლებელია. შესაძლებელია იყოს, როდესაც სტრუქტურა ამოწურავს საკუთარ თავს. Მაგრამ მაშინ როდესაც სტრუქტურის ძირითადი ფუნქციები ნარჩუნდება, უკვე ყოველგვარი ყოლა დაუსაბუთებელი მიმაჩნია ამ უწყების ლიკვიდაცია. ხო, მთავარი არა სახელწოდება, მთავარია ფუნქციები.
მეორე საკითხი, რაც არის ამ ლიკვიდაციის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი, კრიტერიუმები. Რითი უნდა მოხდეს ამა თუ იმ თანამშრომლის განთავისუფლების დასაბუთება, ხო? საქართველოს კანონი იცნობს ასეთ წესს, რაც გულისხმობს საჯარო სამსახურის შესახებ კანონის მეორე მუხლში წერია მოხელების ატესტაცია. Ეგრო თავს არ შეგაწყეთ, ასე ვთქვათ, კონკრეტული მუხლის ცალკეული პუნქტის ამოკითხვით, მაგრამ საუბარია რაზე? დაინტერესებულ პირს შეუძლია თავად იხილოს. საუბარია რაზე? იმისათვის, რომ მოხელე სამსახურიდან განთავისუფლო, ამისათვის საჭირო ობიექტური საფუძვლის არსებობა და ეს ობიექტური საფუძვლის შავსები შესაძლებელია იყოს ამ პირის შესაბამისობის დადგენა ამა თუ იმ თანამდებობასთან. Anu, გარკვეული კრიტერიუმები საფუძველზე განსაზღვრავ. Შეესაბამება ეს პირი დაკავებულ თანამდებობას თუ არ შეესაბამება. წინააღმდეგ შემთხვევაში ყოველგვარი მოხელის, სამსჯავრო მოხელის განთავისუფლება რა თქმა უნდა სუბიექტური ხასიათისა. რა თქმა უნდა სუბიექტურ ხასიათს ატარებს. სხვანაირად წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება 30 თანამდებობის პირში, მაგალითად 15 განთავისუფლო, თუ არა საკუთარი შეხედულების სამეფო. Ჩვენს აზრით ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი მიდგომა საკითხისათვის. Ჩვენ მოვითხოვთ, რომ მსგავსი მიდგომები იქნეს მოხდეს ამის გადახედვა. ვითხოვთ, რომ უფრო მაღალი სტანდარტები დამკვიდრეს აფხაზი მთავრობაში, ვით უფრო საქართველოს კანონმდებლობა ამის საშუალებას აბსოლუტურად გვაძლევს. ამიტომ ყოველად გაუგებარია, რა საჭიროა აი ასე ბრუტალურად ერთი ხელის მოსვით უწყებების ლიკვიდაციის პროცესის განხორციელება. კიდე რამოდენიმე საკითხზე მიდა თქვენი ყურადღება შევაჩე, რომ საუბარი იყო ქალბატონი ხათუნა გადელია გახლავთ ფინანსთა სამინისტროში, გახლავთ ფინანსთა მინისტრის მოადგილე და საუბარი, რადგან ეს თავზე ვერ ისაუბრეს, ახლა ორიოდეს თუ შევეხები ამ საკითხს, საუბარი იყო, რომ ის დაახლოებით 8 წელია მუშაობს აღნიშნულ უწყებაში და თვითონ და ამის გამო უნდა დაეტოვებინოს თანამდებობა. ცით რა, ახლა ამაზე უფრო კომიკური რაღაცა არ გამიგია. ერთია, ჩვენ შევდივართ ინფორმაციულ საზოგადოებაში და ინფორმაციულ საზოგადოებაში ყველაზე უფრო ღირებული ეს არის ინფორმაცია და თეორიული ცოდნა. მითუმეტეს აფხაზეთის მთავრობას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ საკუთარი რიგებიდან განთავისუფლოს გამოცდილი კადრი და კვალიფიციური კადრი. ამის ფუფუნება არც ერთ უწყებას არ აქვს. Am საკითხთან დაკავშირებით მე მოგაცნე. ამ საკითხს ორ ნაწილად გაყოლდი, ფინანსურ ნაწილს ქაბატონი ხათუნა ჩემზე კომპეტენტურად გიპასუხოს, მე უბრალოდ ხოლოდ იმ ნაწილს შევეხელე, სადაც შაუბარია უწყებების ეფექტურობაზე. მინდა გითხრათ, რომ აფხაზეთის სტრუქტურა შემოვალი უწყებები ეფექტურობა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ამაზე ვიკამათოთ, მაგრამ აქ თუ ვიქნებით ობიექტურები, უნდა ითქვას, რომ აფხაზეთის მთავრობის სტრუქტურაში ძალიან ბევრი რამე სასიკეთო გაკეთდა. უბრალოდ ამის მოსახლებამდე მიტანა არ ხდებოდა იმ დოზით და შესაბამისად, უნდა ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთებულა. მეორე ობიექტური გარემოება იყოს ის, რომ თვითონ ფუნქციური დატვირთვა გამომდინარე აფხაზეთის მთავრობა და მას შემოვალი უწყებები ფუნქციურად იყვნენ ძალიან შეზღუდული. მათ ამავდროულად ბიუჯეტის არ ჰქონდა შესაბამისი იმისათვის, რომ ის ვთქვათ, მოთხოვნები დაეკმაყოფილებინა დევნილების, რაც მათ ობიექტურად გააჩნია. ამაზე მოგაცნე. და
Diah. Mogat să ne stăm să vorbim. Diah. O să spari să zicem. Diah, ce მოგესალმებით. Იმ საკითხთან დაკავშირებით მე რომ 8 წელიწადი მუშაობდი ამ თანამდებობაზე არ შეესაბამება სიმართლეს, ამ სტრუქტურაში მე მუშაობ 16 წლის განმავლობაში. 16 წლის განმავლობაში ყველა თანამდებობრივი რანგი გავიარე დაწყებული სპეციალისტიდან დამთავრებული მინისტრის მოადგილე მდე. ჩემი საქმიანობის შესახებ სტრუქტურის ყველა თანამშრომელმა იცის და ჩემ თავზე ნამდვილად ვერ ვისაუბრებ, ალბათ საზოგადოების გამოკითხვით tu vin me da interesteba, mi-a uhtăvit, tu radonis profesionali uhtzande. Ima sunt dacă și rebiți, în atrăpși, rasua ca te brida, ahnande li fine asta ministris, sau barilom, ca berili aștate bi, am as șeveți în ahnande gebi, cam un dinar, echidan rom, rați fine asta ministri dainișna, dainișna este cu oritvea, concursis regim și op structura și man miro, hutia, hali mohel. წარმოიდგინეთ, თქვენ 4 წლის განმავლობაში მას აქვს პრეტენზია მთელი ბიუჯეტი გაზრდილია 300 ერთეულით და მან 2 თვის განმავლობაში უკვე 5 ახალი თანამშრომელი მიიღო, როდესაც ლიკვიდაციის რეჟიმშია ფინანსთა სამინისტრო. Პრეტენზია წამოვიდა, მე ძალიან დიდი პრეტენზია მაქვს ნამდვილად ამ პიროვნებასთან, ბატონ ხორავასთან, რადგანაც სიტყვა იხმარა სპეკულირება ჩემს მიმართ. Არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი და მე ამ ბრალდებას ვერ მივიღებ ნამდვილად, რადგანაც მან აღნიშნა, რომ შემომთავაზეს გარკვეული თანამდებობა და მე ვარი თქვი. გეტყვით, მე თან მახლავს, მომაქვს მასალები, ორ რიცხვამდე მე ვმუშაობდი ფინანსთა სამინისტროში, რადგანაც 26 რიცხვში მოხდა შეთანხმება, დაგვიბარა ახალმა მინისტრმა, მე ნამდვილად ახალი თანამშრომელი არ ვიყავი და ვიცოდი, ჩემი უფლება მოსილება მინისტრის შეცვლით რომ შეწყდებოდა. Და მეორე დღეს, როცა დაგვიბარა და მოგცა გარკვეული დავალებები, მე ხუმრობის ტონით უთხარი, ბატონო ვასილ, კი დავალებებს მაძლევთ, არ არის პრობლემა, მაგრამ მე ვითვლები თანამშრომლად, მეთქი, ვრჩები, მეთქი, რადგანაც ჩემი კადრის წინაშე წარმოიშვა რაღაც პრობლემები და ამასაც მოგახსენებ თუ ვინმე დაინტერესდება და პასუხი ესეთი იყო, რას ამბობთ ქალბატონო ხათუნა, მე თქვენი იმედი მაქვს თქვენი კომპეტენტურებისა, თქვენი პროფესიონალიზმის, რადგანაც ბევრი მსმენია თქვენზე პირდაპირ ვიტყვი, რაც მითხრა, რომ მე ამ დარგში არ მაქვს გამოცდილება და თქვენი იმედი მაქვს და თუ ამას ის არ აღიარებს და იტყვის, რომ ეს არ მითქვა, ძალიან დიდი სიცრუე იქნება. ნამდვილად ბედნიერი ვიყავი, რომ კიდევ ახალ ჯგუფთან, რომელიც მართლა ახალგაზრდები დაკომპლექტდა და მეგონა, რომ სხვა მხრივ განავითარებდნენ მუშაობას, ნამდვილად ბედნიერი ვიყავი, რომ ახალ გუნდში მიმიღეს. მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ისინი ესეთ მათ საქმიანობას ესეთ სახეს მისცემდნენ. Და მოხდა საუბედუროდ რა. Sam orrițuși, radganat, eseti orrițu, am de mimac cerilevi, romecereboda, da vasrulevi, ministris muadgilis muvaleobas, radganat, cetahmeba mohta, sitruieri cetahmeba robzane, ba unda tați eriliho, da ceeași avehmea de tavrobis aparati suprost, da mantkvarom, tați erilia, bzane, ba da ședi, sam savamos, tavrobis tavrobis, da helmos ați erat. Აღმოჩნდა, რომ ორ რიცხვში 25 რიცხვით მათავისუფლებენ, 25 სექტემბრით და ორ რიცხვამდე, 2 ოქტომბრამდე მე ვმუშაობდი. Და დამიბარა და მითხრა, რომ სამწუხაროდ რაღაც გარკვეული მიზეზები და გამო, რომელსაც მე არ გავახმოვანებ და ამ შემთხვევაში ჩემგან უპრიანი იქნებოდა, რომ ეს მეთქვა, მე თანახმა ვიყავი და მე მომზადებული ვიყავი, რომ შეიძლებოდა დამეტოვებინა ეს თანამდებობა. შემომთავაზა, არ უმალა მრჩევლის თანამდებობა, თავარი მრჩევლის თანამდებობა, მაგრამ პირობით მე დამტოვებდნენ მრჩევლად, თუ იმ მოვალეობას შევასრულებდი, რაც დღემდე ვასრულებდი. Რომელი თქვენთაგანი დათანხმდებოდა და რომელი ადამიანი აი ასეთ დავალებას. Da, სხვათა შორის, ჩემი უარყოფითი პასუხი გამომდინარეობდა იქიდან, რომ მე დაბალი რანგის თანამდებობას არ კადრულობდი და ვიუკადრისი. Არა, მე ესეთი პიროვნება არა ვარ, მიცნობ საზოგადოება, მე იმდენად შეყვარებული ვარ ჩემ პროფესიაზე, შემეძლო დარჩენილიყავი და ჩემს ხალხზე ვარ შეყვარებული. Და მოხდა ესეთი რაღაცა, რომ მან მითხრა, რომ მრჩევლად დამნიშნავს, მაგრამ მე ხომ ვიცოდი, რადგანაც ჩემს ხელში კეთდება ყველაფერი, ვაკანტური მრჩევლის ადგილი მას არ ჰქონდა. Ვთავაზობდა ჩემი თანამშრომლის ადგილს.
მე არა ვარ ისეთი ადამიანი, რომ ცოცხალი ადამიანის ადგილისთვის მებრძოლა და ვინმესთვის ადგილი წამერთმია. მისი ადგილი დამეკავებია. შესაბამისად, ჩემი საფუძველი იმისა, რომ უარყოფითი პასუხი მიიღო, ეს იყო. Და ერთადერთი ის, რომ ბატონო ვასილ, მე წავალ მთავრობის თავმჯდომარესთან, უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან და გავარკვევ რა მიზეზის გამო მოხდა ჩემი წარდგინების დაბლოკვა. Radgana ține de gât ministrul magan mici xadarom, ardgineba tăsuliam tavrobaș. Rodesat tavrobis aparat disul procese şeuchti, man mici xadarom. Cunit ardgena ministr armoud genia. Da, susțat tavrobis aparat disul procese cabineti dar vurek ab ministr xoravaz da veobnebi. Patono Vasil, cunit ce mici ardgineba ard armogit geniat. Da, uca mici xadarom, zalian sud imitor. Mes sapuzueli mindo dar atom dai tunes ce mici adrecom. Și să vă mulțumesc că v-ați asemănat. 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 Bugetis, Abhazetis Autonomous Republic, is Republicul Bugetis, Sheza Hepkanoni, Sadat, Shetstome Bitaris, Mi Republic Anoni, da, Minda, Eseti Ragaza Githat, Organizația Romelic, Liquidația Shemidis, Kamodis Rom, Mantavisi Sakimiano Bispero, Amoțurahom, da, Mitomirat, Eseti Structura, Igozemu Abhazetis Sagit, Hepsi Ministris Aparat. Sheikhna, Isevț Armumat Genoba, Ima Verteulit, Tertmeti Verteulit, და იმავე ფუნქციები და სამწუხაროდ აგერ მაგ ბიუჯეტის ამონარიდი დავიწყდათ რომ ფუნქციები ერთი იყო მაგრამ სახელწოდება შეეცვალათ და ახალ სტრუქტურას ჩაუწერეს რომ შეიმუშავებს და წარმართავს ლიკვიდირებული სამინისტროს მინისტრის აპარატის ბრძანებს სამარცხვენოა უბრალოდ ესეთი ჩანაწერი რესპუბლიკური ბიუჯეტის პრიორიტეტში მეორე რაც მინდა გითხრათ ვასილ ხოლავამ აგრეთვე გაბერილ შტატებთან დაკავშირებით რაც ხედავ შტატების გაბერვა, ისინი არაკეთებენ ოპტიმიზაციას, იგივე შტატებს ქმნიან ოღონდ ახალი სტრუქტურით. Ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ისინი ადვილად თანამშრომლებს ქუჩაში ვერ გაუშვებენ, ერთადერთი მიზანი, აი, მათი მიზანი ვერ გავიგე, რატომ აკეთებენ ამას, თუ არა სახლში თანამშრომლების გაშვება. Meti mizezi arăsero, radgana reorganizația arari saputzueli, tanam shomlebis sakhshi gashvebis, da mecmunet es esia. Amitom shesabamisad advilia am metodit chaanatslon is kadrebi. Rodesats strukturas tavisi sakmianobis sfero areculeba, igive movaleobas asrulebs, igivia misi prioriteti. Mash mizani mitkharit, misi sakhelis gadarkmeva a likvidatsia. Aset saketeben rogorc ganatsle rogorc ეკფინანსთა სამინისტროში, შესაბამისად ეკონომიკის სამინისტროში, ამავე დროს იგორ კოპალიანმა ილაპარაკა, მხოლოდ და მხოლოდ ახსენა სიტყვა რეორგანიზაცია. Რეორგანიზაციის რეჟიმში მხოლოდ ერთი უწყება იყო, ეს იყო ჯანდაცვის სამინისტრო. Ლიკვიდაციის რეჟიმში მათ ყავდათ ზემო აფხაზეთის საკითხებში მინისტრის აპარატი, განსაკუთრებულ საკითხებში მინისტრის აპარატი, ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროები არის ლიკვიდაციის რეჟიმში. Დამერწმუნეთ, ეს არ არის რეორგანიზაცია, ის მხოლოდ ახსენებდა რეორგანიზაციას და არა ლიკვიდაციას, იმიტომ რომ მათვის უფრო ადვილი სალაპარაკო იყო, იმიტომ რომ თითქოს და ისინი აკეთებენ შტატების აი ოპტიმიზაციას. Მე ვთხოვდი მათ, რომ თუ მათ უნდოდა და თუ ისინი არიან მოწოდებული დაასათონ დევნინი მოსახლეობა ქუჩაში კი არ უნდა გაუშვა. Მათი მიზანი უნდა ყოფილიყო ამ სტრუქტურებში მომუშავე თანამშრომლებისთვის ჩაეტარებიათ სხვადასხვა კვალიფიკაციის ასამაღლებელი ტრენინგები, შესაბამისად შემდეგ ჩაეტარებიათ შესაბამისი უწყებებს ყველას ატესტაცია, თუ დაწმუნდებოდნენ ისინი არ არიან კვალიფიციურები, ამის შემდეგ შეეძლოთ გაეშვათ სახლში და ახალი კადრები მიიღოთ. Ორი თვის განმავლობაში გვარწმუნებენ, რომ არ მუშაობს კვალიფიციური კადრები და მათ კვალიფიკაციას უკვე მიღებულ ბიუჯეტში ვხედავ, რამდენად გამართული ბიუჯეტი მიიღეს. Და შესაბამისად ყველაზე რთული და ყველაზე საგანგაშო რა არის. Ისინი აპელირებენ იმით, რომ საზოგადოებრივი დაკვეთა მიიღეს და ამიტომ მიმდინარეობს ეს პროცესები აფხაზეთის მთავრობაში. ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. ბიუჯეტში შევიდა ცვლილება, სადაც არ ყოფილა პრეცედენტი წინაწლების განმავლობაში ღონისძიებები და ამოღებული თანხები სახელფასოდ ყოფილიყო დარიგებული. Მათ ხომ ამაზე აქვთ პრეტენზია. Ამოიღეს ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამიდან 15,500 ლარი
Ara, tot metia ta scutasi, tot metia ta scutasi, socialuri dahmare vidat. Imeretis musahle obas, celebis gama lobasim, zalian zimetucirta. Da, zilivs șeveța de socialuri uzurne copaci, ce ni prioritate copilico, socialuri uzurne copaci, jam te lobis dațua. Zustat amori programi de analiz, amorebuli este în cabida mimatulia premievși. Anum de blobit, premia e cu tine sadamien, stama trebuie să amușa ostuis, argisese surlebistuis, da, calificații istuis, romeflas magic, argat acum copilescom. Tu ești halchi, liquidații, regim și da, ararian, profesional, maș ristui se cu tnodat, premia. Romelic, ehla, odzașui dritsuși, gaița, odzașui dritsuși, ehla, odzașui dritsuși, ehla, odzașui dritsuși, ehla, Clelaze sa gangașoraris, pinasta ministri, tvitine burat, schlauțcai bebși, deps, ormuzdal procent ian premias, n-am dilat arari sa gangașovici, sa ca tu o structură și aris, sa premio pondi, da, și sa bamisat, abhazeti să bi uge ci sunda copilicos, aia spondi, magram, tviton, abhazeti spinasta sa ministros, tamalulia, catiata silari, srulip asuhis geblobit vatshadeb, socialuri uzrunul copis ponci, romusa cem de gadaitan sa darigeps premii sahit, rit daim sahuram, heli suplebam, orit vizgabosuma, heli suplebam, amdeni premii ebi sahreba. Eg mai interese. Ide rașemit zilea githad. Iți traris, imi dan camom din are roman, estan haoro, enahebina, biugeciro, helpași chado, așcarat dicneboda, natelirot, meti chado. Pinasta sa ministrul suista. Istanha romelit socialul uzurnul copaci, dama lulia. Imitorom, clasificație, tvela muhle, biugeci arcias, advilișe sa zlebeli i corom, estanha arena hasuas, ta argacin des pretenzia scoautrebeb, stratom pinasta sa ministrul smeti sa premio pondita, scoep zara. Premier zdevsim se întoarce, rodesați liquidația și midis. Patona? Atia ta silarie, da, am avea dosul, prometi procent, iar cea de boli, pinasta sa ministrul sa premio ponci. Ai, kide ramida, kide herat. Patona Vasil Horavam, Ganmart, Amave Drosrom, Ismadzilev, Smeturme, Uplebas, Gaviaro, Konkursi. Icitra, Sasacilua, Teksmetic, Lizgama, Lubaši, Me, Pinasta, Saministro, Šivi, Mušave, Vela, Tanam, Deboba, Gaviare, Visacunda, Tanit, Ereste, da, Šeidleba, Nahosro, Tavari, Specialisti, da, Mivediam, Rangamde, da, Šeidlebelia, Ola, Sajarua, Es informacija, Rom, Mima, Tosmiketeb, Disom, Me, Max, Upleba, Konkursi, Gaviaro. Da, baton Vasil Horavas mimartva, namdilat ar mčirdeboda, me tu chavtuli disajirot, gaviaro konkursi da. Imis da gamom dinare, rac mai pheda vahal biudjeci, upro upriani ikneboda, maz gaevlo es konkursi. Ехла рамида киде гитхат жандацвис министрис мохсене базером сиамақит агнишна орджер ром мандадо пирвели реорганизации шедегеби. Ратом арис амкал батонис твис саамақо халхис кучаши гашвеба чемтвис ар вици. Reorganizații ședex ras picrops, isrom, tradamiani cuceași gaușva, da, arais, mesa amako de ceautul lui Dirom, mas, neținea cu decuba gaeția, misi programe bidan, geantatuis programe bidan, taha aramoiro, ta arga daetana, sahel pasoponci, man și amțila geantatuis programe bidan, ara, idikit gazarda. Să le bizgama luba și me, tu dami soam, să ne bismeria, ar copila precedent, irom, programe bidan, socialuri dan da, jandatsvi dan amoghebuliqo, tanxebi da saxelpaso tsasuliqo. Amis precedenti namdvilat arepo. Da is rats cheheba. Ie. Tiah. Miuhedavat imisa, rom țina xelisuflebis mier, da daqebuli iqo iseti programebis ganxortsieleba, zalian დიდი მასშტაბებით, ჯანდაცვის სამინისტროს გადაეცა პოლიკლინიკა საზღვართან ახლოს, რომელიც მოემსახურებოდა დევნილ მოსახლეობას გალის ტერიტორიაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო დასავლეთში მყოფი მოსახლეობისთვის, ლიცენზირების სამსახური იქმნებოდა, კონტროლის სამსახური იქმნებოდა, ყველა ამ ძირითადი პროგრამების შეჩერება მოხდა ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობის მიერ. აი ეგ მინდა აღვნიშნო. Ara, cam atât avem suplez. Oroc tombram de vmușa obdi, cam atât avem suplez, o să dau cu septembrie. Septembrie este avere, dia. Magram, o să dau are mușa ob, da. Ara, pina asta s-a ministru și am jamat mim dinare obs liquidația, da, o să dau scarit și liquidații s regim și da, sau deba, e gaptele bis periode. Da, პირველ ianuarie, ახალ საფინანსო წელს, როგორ იწყებს ეს სამინისტრო, ჩემთვის გაურკვეველია.
ჩემი მთავარი მოთხოვნა, იცით რა არის? Რატომ ხაც აპელირებას აკეთებდა ფინანსთა მინისტრი, რომ მე ვიყავი მხოლოდ ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენელი? Მე არ მისულარი, როგორც ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენელი. Მე ისინი არ შემიწუხებია ჩემი დასაქმებით. Მიუხედავად იმისა, იყო ზარები, რომ თქვენ ქალბატონო ხათუნა, მე დიახ. დიახ, რა თქმა უნდა. Ти, рад к маму. Рад к маму. Гетквит, ехла, могахсен. Гетквит, ахла, беври рагаца, ромилис ткма нам дилат арминда. Маграм, чем тган уприяник не бода, амис ткма. Маграм, ет рагацас гетквит. Родеса, чем и гантави сухлеби сакет хи дадга. Ме, уртиетова, шехведрам конда, умаглисавчо, ставждумаристан, батон гиагвазавастанац. Tamave dros, pardon, vaqtan Kolbayesan, tavrobis tavzdomaris. Tavrobis tavzdomare. Me am adamianebs vtlidi vtulidi, uprostorat, ai ese vtulidi ghirseul adamianebat. Da mjeroda mati sitqobis, rats mitkhres rom isini upro mobilurs, upro sakmians gaxtian chven strukturebs da shesabamisat me chemi kadris dasatmebistvis ik bzolas ver gavagzelebdi. Da isit minda rom me ar vapirebdi am kolektivshi dabrunebas da chemi aghdgenistvis bzolas, torem maqs ak dokumentebi sasamartos miumartavdi rom ori tsvamde mushaobda shesabamisat chemezlo aghdgena chem samsakhoshi. Magram me megobrebma damirekes rom ai iseti protsesebi mimdinareobda ubralot mkhardasaqerat mivedi aktsiaze. Me Vakhtan Kolbayam da Gia Gvazavam ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს, რომ მე ყოფილვარ 12 ღირსეული კადრი და ყოლბაიამ თუ მე არ ვიცოდი თქვენი არსებობის შესახებ ისე და მიმაჩნია, რომ თქვენი კადრი უნდა დარჩეს ფინანსთა სამინისტროს და არა ისე კონკურსის წესით, როგორ განაცხადა ბატონმა ვასილ ხორავამ, არამედ ესეთი სიტყვა იყო, ღირსეულად უნდა დაბრუნდეთ ფინანსთა სამინისტროში, დავამატებ მესამე შტატს მოადგილის, თქვენ განაგზობთ თქვენ საქმიანობას. აი ესეთი პირო. იცით რა არის? Მე არ ვიცი ეს მოხდებოდა თუ არ მოხდებოდა. Იმიტომ რომ ორი სამინისტროს გაერთიანებით ისეთი კარგი კადრები მუშაობენ, მე მათ იმიტომ კი არა, მე მათი კომპეტენციაზე უკეთესი ვარ ან ნაკლები ვარ. ჩვენ წლების განმავლობაში მეგობრობთ, ამიტომ ვერავის ადგილს მე ვერ დავიკავებდი. მე ეგეთი ადამიანი ვარ უბრალოდ, რომ იცით რა არის? არ შეიძლება ვიღაცას გადააბიჯო იმის გამო, შენ რომ იყო კარგად. Da, ჩემს კანთან დაკავშირებით რაც შეეხება წლების განმავლობაში იყო რამოდენიმე ორგანიზაციის გაუქმების საკითხი. Აშკარად მინდა, არის საგაზეთო სტატიები, სადაც ამბობენ, რომ არ არის აფხაზეთის სტრუქტურების საჭირო. აფხაზეთის ფინანსთა სამინისტროს ორჯერ ამოწმებს კონტროლის პალატა წლების განმავლობაში. Არც ერთხელ ჩემი 7 წლიანი მინისტრის მოადგილეების პერიოდში და თუნდაც 16 წლიანი მოღვაწეობის პერიოდში არც ერთხელ არ ქონია არამიზნობრივი ხარჯი, არასწორი დაგეგმარება და ასე შემდეგ. ვერავინ ვერ იტყვის, რომ ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლები არ არიან კომპეტენტურები და კვალიფიციური. Და რაც მინდა ყველაზე აუცილებლად რომ თქვა და ყურადღება გავამახვილო, დღეს მდგომარეობით ჩვენ ხელისუფლებამ გადაწყვიტა შტატების შემცირება და პირველი შეხვედრისას მათ თანამშრომლებთანაც განაცხადეს, რომ კადრებს ხელს არ ახლებენ, უბრალოდ მოხდება გადამზადება, უფრო კარგი საქმიანობა და ასე შემდეგ შედეგების მიღწევა. საქართველოს თავრობის აი ქვეყნის მიმართულებებში და მონაცემებში პირდაპირ წერია, ამონარიც წაგიკითხავთ, რომ რა უნდა გააკეთოს აფხაზეთის ხელისუფლებამ მომავალში. ეს არის ეს შეეხება 2014-2017 წლებს. ესე იგი, შეიცვლება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ცხინვალის რეგიონის ავტონომიების მთავრობების საქმიანობის პრინციპები, მათ ცენტრალური სტრუქტურებიდან გადაეცემათ დევნილებთან დაკავშირებული საკითხების მართვა, აგრეთვე არჩევნების გზით დაკომპლექტება დევნილთა წარმომადგენლობითი ორგანო. ძალიან დიდი ხედვა აქვს მთავრობას ჩვენი სტრუქტურების მიმართ. Არა თუ შემცირებული უნდა ყოფილიყოს სტრუქტურებში თანამშრომლები, არამედ უფრო დიდი დავალებები მოდის და ამისთვის კადრები უნდა მოემზადებინათ. აი ვერ დავეთანხმები იმ ადამიანებს, რომ არ არის საჭირო აფხაზეთის სტრუქტურები, რადგანაც
თავრობის გვერდზე 120 გვერდიანი ანგარიშები დევს როგორც კვარტალური ისე წლიური და ვინც დაინტერესდება ნახავთ ყველა ჩვენი სტრუქტურა გარკვეულ ფარგლებში შეიძლება ცირე მონაკვეთში ასრულებს გარკვეულ სამუშაოს არავინ არ ინტერესდება გალის ტერიტორიის გარდა აფხაზეთის მთავრობა ამ კუთხით გეტყვით გალის ტერიტორიაზე რესურს ცენტრში აქვს საკმაოდ ქართული წიგნები რომელი სხვა გაბედავს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ქართული წიგნის შეტანას თუ არა აფხაზეთის მთავრობის საჯარო მოხელეები და ასეთი ბევრი პრეცედენტია და მე ვეწინააღმდეგები იმას რომ აფხაზეთის სტრუქტურები არ არის საჭირო რადგანაც თუ ჩვენ გვინდა ლეგიტიმური იყოს ჩვენი ხელისუფლება და დღესდღეობით ესე ქვია აფხაზეთის მთავრობას უნდა იყოს ღირსეული და დაკომპლექტებული ღირსეული კადრებით და ღირსეულად უნდა დაუბრუნდეთ აფხაზეთის ტერიტორიას რა თქმა უნდა იყო რა თქმა უნდა იყო რაღაც გარკვეული არ ვამბობ დიახ არ ვამბობ მაგრამ იცით რა არის არ შეიძლება როგორც თქვენ ლოგიკურად თავიდან თქვით რომ მუდმივი არაფერია ჩავთვალე შესაბამისად მე და უკვე ვეძებდი სხვა სტრუქტურებში და მინდოდა რომ სხვაგან მემუშავა და არა აფხაზეთის მთავრობაში რადგანაც მე თავიდანვე ხომ არ ვიცოდი ესენი რას განახორციელებდნენ მათ ისინი ამბობდნენ რომ შტატებს ხელს არ მოკიდებდნენ სტრუქტურების საქმიანობას უფრო გააძლიერებდნენ უფრო დახვეწავდნენ მე არ მეგონა რომ აი ესეთ გზას და ესეთ ხერხს მიმართავდნენ ისინი საზოგადოების სახში გაშვებისას ნამდვილად არ მეგონა იმიტომ რომ მათი საუბარი სხვა იყო და ყველაზე რაც მე მადარდებს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ პირადად საუბრისას და არა მარტო ჩემთან განაცხადა რომ აი ეს პროცესები მიმდინარეობს ცენტრალური ხელისუფლების დავალებით რაც ნამდვილად ალოგიკურია რადგანაც 2013 წლის ბიუჯეტი აფხაზეთის რესპუბლიკამ დაიწყო მილიონი მეტი ასიგნები აი ეს დიახ ფაქტიურად ამბობს რომ ეს ლიკვიდაციები რაც მიმდინარეობს ცენტრალური ხელისუფლების დავალებით მიმდინარეობს ეს არის თვალში ნაცრის ჩაყრა რადგანაც ვინც ბიუჯეტი იცის და ჩაუხედავს ბიუჯეტში ნახავს რომ 2012 წელთან შედარებით 2013 წელი დაიწყო მილიონით მეტობით ხელფასების მოსაწესრიგებლად 2012 წლამდე პრეზიდენტის ბრძანებულება ზედაზღვართან მიმართებაში არ იყო შესრულებული და შესაბამისად აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად ცენტრალურმა ხელისუფლებამ გამოგვიყო მილიონი ლარი და ეს ალოგიკურია რომ გემატებდეს მილიონს და გთხოვდეს შტატების შემცირება შეჩერდეს ეს პროცესები, ლიკვიდაციის პროცესები. იცით რა არის? მარტო 4 სტრუქტურის ლიკვიდაციაზე არ არის საუბარი. დაგეგმილია განათლების და კულტურის სამინისტროს და შემდეგ ყველა უწყების ამ რეჟიმში ჩაყენება. აი ეგ არის პროცესი. შეჩერდეს ეს იცით რა, რატომ არის უკანონო გეტყვი? თუ მათ მართლა უნდათ, ორი თვის განმავლობაში ისინი ვერ მიხვდებოდნენ, რამდენად კვალიფიციურია ეს კადრები, ხომ ეწმუნებით? ვერ მიხვდებოდნენ ამ კადრების კვალიფიციურობას, ვერ დაადგენდნენ. შესაბამისად ჩატარებული იყო ატესტაცია. ატესტაციის შედეგებით შეძლოთ მათ ესაუბრათ მხოლოდ. ლიკვიდაციის რეჟიმი შეწყდეს. თამარ მარშავა, ჯანდაც სამინისტროს ადმინისტრაციული დეპარტამენტის უფროსი ვიყავი ამ რეორგანიზაციამდე. დიახ, თამარ მარშავა. უბრალოდ მინდა აღვნიშნო, რომ მაშინ, როდესაც რეორგანიზაციას იმ მოტივით აცხადებენ, რომ ანუ კადრების ოპტიმიზაცია უნდა მოხდეს და ამ ფონზე ხდება ანუ შტატების ხელმძღვანელი თანამდებობის შტატების მატება ვერანაირად ვერ მივიჩნევ ობიექტურად ეს ოპტიმიზაცია განხორციელდეს მხოლოდ დაბალი და საშუალო რანგის თანამშრომლებზე ვინაიდან მას შეოდესაც 30 საშტატო ერთეულზე ლაპარაკი ანუ 9 შტატი გაუქმდა და გარე სტრუქტურებიდან იქნა მოყვანილი 3 თუ არ ვცდები 3 თუ 4 ადამიანი და დანარჩენებსაც მეტნაკლებად ცდილობენ რომ სხვა გზით მოუგვარონ დასაქმების საკითხი ვერანაირად ვერ მივიჩნევ რომ ეს რეორგანიზაცია ჩატარდა ობიექტურად და არა ვთქვათ ვიღაცის პირადი შეხედულების საფუძველზე
Ai concretuat verivit cu motiv, simt că martfa verhutebi, când gamam din alea, odisa zahali ministrii tainișne, ciuntan ca o taică te-am pacaraze, oala naerea, de ce mi-am pânderas manat tuitonat zahnișne, rom ce mi-am hridan, oala naerea de harde cerai, nu s-a cum s-a mi-am ochide bulebada, oala mi-martulebit, tuc iraime, dawale bulego cemze, funcție bicnevodat ram, oale obat mechisra, s-am s-a hoșim ușau vizperiece. Zedmit, am zis că sunt lebuli arari, araneri, mizezi, mi se rome raime, harvezi în conta, sa cum am zis că sunt lebași. Da, am ponzer, odesat mihsnis rom, escola peri, da, este mahasiateps, meu nebaron, nu, mai în sunda gamișul ăsta. Veraner, și mă tanhuedras, ver, vahten, amori practic, arvici, ne-am dat, arvici, carta, mi se rome, albat, saciroi, hoce, mi se gașeva, macra, mizezi, hame, ne-am dat, arvici, da, echide, vinde, acum ești rom, odesat ministri, canimert, aus rom, mohta, imitu, amadamia, nebis, gașeva, romati, tanam de bobe, bis, gauk, ne-am dat, mohta. Minda Agunșor, samistru și arsul de sami departamenti, dar reorganizații perioci mohta sami departamenti stanem de bobebis ca ucmeba, vina idana, mohta mati sahalto de bebis, da funcție bis șerțgma. Este cu atât mai gândit ileba. Erta de tip departamente, cu administrațiul departamentei romelic funcție urat, igive darcea ubrat, darcea samartvelo sahit. Și să bămiți atât alăze didi, este cu atât gășuiba, tânăm șomlebiș, răudenul, didi răudenul, gășuiba tânăm șomlebiș. Măcuta ce în departamente din susțat, anu administrațiul departamente, scuibi, metnăcleba, nu gândit ileba. Ჯამში საშტატო ერთეულით არის 9 შტატი მოკლებული, მაგრამ იქ არის, როდესაც 9 ადგილობრივი თანამშრომელი განთავისუფლდა, 3 არის გარე სტრუქტურები, ისევ ჩვენი მთავრობის შემავალი სტრუქტურებიდან, მაგრამ გარე სამინისტროებიდან შემოყვანილი. თუ კი ოპტიმიზაციას ახდენს იმ მიზნით, რომ შტატები გაბერილია, ჯერ ერთი გაურკვეველია, გარედან რატომ მოყავს კადრი და მეორეც ის, რომ გაბერილი შტატების განმარტების ფონზე ხდება ხელმძღვანელი თანამდებობების დამატება. ან როდესაც 30-კაციანი შტატი არის და აქ 19 არის ხელმძღვანელი თანამდებობა და 11 სპეციალისტი, მე მგონი ძალიან დიდად არის დარღვეული ბალანსი. ხო, ეს მეოთხე მოადგილე დამატებული იქნა ამ რეორგანიზაციის პროცესში. 31-ში არის მინისტრი, 4 მეოთხე მოადგილის შტატი დაიშვა, ანუ 4 მოადგილე, ხელმძღვანელი თანამდებობები, ანუ მრჩეველი და თანაშემწე 3, დეპარტამენტის უფროსები, ნუ ხელმძღვანელი თანამდებობა 30 შტატი, ან სამსახურში არის 19 და რიგით თანამშრომლები, ანუ შემსრულებლები უშუალო არის 11 რაოდენობრივად. Mulțumesc.